მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტარო სარხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ლენორმანი. ისიც ყოველი გაშლის წინ, ტაროს გაშლის წინ, ვფიქრობ და ვიძაბები. Რა დაინტერესდებათ ჩემი არხის გამომწერებს, რა დაინტერესდებათ, რა თემაზე გავშალო, რა თემაზე გავშალო და ძალიან კარგ მეთოდს მივაგენი მე თვითონ. ჩემი თავი დავაყერე თქვენს ადგილას. ჩემი თავი დავაყერე თქვენს ადგილას და ძალიან ბევრი შეკითხვები გაჩნდა. ძალიან ბევრი შეკითხვები. აი მაგალითად. უმთავრესი შეკითხვა, რაც აინტერესებთ ადამიანებს. როდის მოვა ბედნიერება? Როდის მოვა ბედნიერება თქვენს ცხოვრებაში? გენატრებათ ბედნიერება, ხო? ემიგრანტებს ენატრებათ სამშობლოში დაბრუნება. დასაოჯახებლებს ენატრებათ და ისურვებენ, რომ დაოჯახდნენ. ვიღაცას შვილის ყოლა ენატრება. ვიღაცას კიდევ შეყვარებული ადამიანის დაბრუნება ენატრება და მასთან ჩახუტება. ვიღაცას მოფერება ენატრება და ვიღაცას სიყვარული ენატრება. ვიღაცას ფინანსური კეთილდღეობა ენატრება და ისთვის აუცილებელია ეს. მოდით შევეკითხოთ ლენორმანს. როგორ ხედავთ თქვენ? Სამ ვარიანტად გავშლი. Სამ ვარიანტად. პირველი ვარიანტი, მეორე ვარიანტი და მესამე ვარიანტი. ნახოთ თქვენი ბედნიერება სად არის და რაშია თქვენი ბედნიერება. ნახოთ, შევხედოთ. Ისე კარგი იქნება თუ ოშოძენ ტაროსაც დავიხმარ, მოვიტან ოშოძენ ტაროს დასტას. აი მოვიტანე ოშოძენ ტაროს დასტა. Და დავიხმაროთ ოშოძენ ტაროს თავისი სიბზნით, რას გვირჩევს, რას გვეტყვის. იმიტომ რომ ჩვენ უნდა გავიგოთ დღეს ინფორმაცია სამ ვარიანტად ადამიანის გაბედნიერების, ხო? როცა ადამიანს ენატრება ბედნიერება. Არა და არ მოდის, სად არის ბედნიერება? და რაში ჰპოვებთ თქვენ ბედნიერებას? რაში გაბედნიერდებით, რა მიმართულებით გაბედნიერდებით? ნახოთ. ნახოთ, ვკითხოთ აბა. ოშოძენ ტარო, პირველი ვარიანტი. Პირველი ვარიანტი. ბედნიერება, რომელიც თქვენ გელოდებათ სადღაც, რომელიღაცა სფეროში. პირველი ვარიანტისთვის. პირველი ვარიანტისთვის ნახოთ აბა, სად არის თქვენი ბედნიერება. რაკუს ნაბიჯით მოდის? ნახეთ. შენელება. შენელებულია პროცესი. რაღაცები გიშლით ხელს. შეიძლება ადამიანები, შეიძლება სიტუაცია, შეიძლება თქვენ თვითონ უშლით ხელს, რომ ეს ბედნიერება შემოვიდეს. თქვენი ოცნება ჩანს აქ. თქვენი ოცნება, რომ გყავდეთ პარტნიორად ერთგული ადამიანი. ერთგული. ვინაიდან თქვენ წარე გამოცდილება გაქვთ წარსულიდან ღალატთან დაკავშირებით. მოდით ნახოთ მოკლედ თქვენი წარსული. თქვენი წარსული. ადამიანი, რომელსაც უნდა სიყვარული, რომელსაც უნდა ბედნიერება და რომელიც არის მარტო. რომელსაც არავინ არ ეხმარება, უფრო სწორად გაზარდეს და ეხლა უკვე დამოუკიდებლად ცხოვრობს. პირველი ვარიანტის ვსაუბრობ. რაკნას, რაღაცნაირად ცდილობს, რომ თავისი ცხოვრება ააწყოს. აგრეთვე ამ ადამიანს განვითარებული აქვს მესამე თვალი თითქოს. მესამე თვალი ესეც სამყაროდან თითქოს, აი რაღაც ესეთი დახმარება, მხარდაჭერა, იმიტომ რომ ის ხო მარტო იბრძვის, ხო? მარტო იბრძვის ეს ადამიანი და
სამყაროდან რაღაც თქმა უნდა, რაღა გასაგვირია, რომ აი ასეთი შეცევნა ქონდეს ამ ადამიანს. სიბრძნე, მესამე თვალი განვითარებული, ინტუიცია, მფარველი ანგელოზი. Აქ ჩანს წარსულიდან პიროვნება, რომლისგანაც გულნადგენია ეს ადამიანი. Ვნახოთ, რომელ სფეროში ინატრებდით თქვენ ბედნიერებას. Წარსულზე ნუფიქრობთ. Მომავალზე იფიქრეთ. Ფიქრობთ პიროვნებაზე, ადამიანზე, რომელიც არის დისტანციურად თქვენგან და რომელთანაც რაღაც ისეთი ის მოხდა, თითქოს დასრულდა, თითქოს რაღაც კონფლიქტური სიტუაცია შეიქმნა. კოშკი. Აი ეს კოშკი გაასუფთავებს სივრცეს, თქვენ სივრცეს პირად ურთიერთობაში, პირად სფეროში. Თქვენი შერიგება ვნახოთ აბა. Ძალიან გინდათ შერიგება. Ან შერიგება, ან რაღაც ახალი ურთიერთობის დაწყება. Მაგრამ ამისთვის გიშლით ხელს თქვენი მორალურობა. Მორალურობა თითქოს არ გინდათ, თითქოს გრძნობთ, რომ შეიძლება ამ პიროვნებას უღალატოთ, ნუ რაღაცნაირად, მაგრამ ამ პიროვნებასთან თითქოს დასრულებული ჩანს ეს ურთიერთობა. Რამდენად დასრულებული ჩანს ეს ურთიერთობა, ვნახოთ. Ნახეთ, დასრულებულია, ჩემო კარგო. Ურთიერთობა დასრულებულია კონკრეტულ პიროვნებასთან. Ეხლა უკვე თქვენზეა დამოკიდებული, თქვენ ნაბიჯებზეა, რა ნაბიჯებს გადადგამთ. Ვნახოთ, ეხლა ლენორმანს ვკითხოთ, სად არის თქვენი ბედნიერება. ლენორმანს ვკითხოთ, სად არის თქვენი ბედნიერება, რომელ სფეროში. Პირველი ვარიანტია. Პირველი ვარიანტი. ეს ურთიერთობა მართლაც შვიდიანის ხმლები ჩანს. კონფლიქტური სიტუაცია, რომელიც ასრულებს და ამთავრებს წერტილს უსვავს აი ამ პირად ურთიერთობას. Შემდეგ ჩანს გამონათება და გასაღები ხელში, თქვენს ხელში. Мамагаци, რომელიც გადის თქვენი ცხოვრებიდან და შემდეგ ეხლა თითქოს დაბნეული ხართ, როგორ მოიქცეთ, მარტო ხართ და რა მოდის თქვენთან? Რვიანის კვერთხები, ახალი ბედნიერება, ახალი შანსი, ახალი პერსპექტივა პირველი ვარიანტისთვის. Ამას ხელს უწყობს თქვენი ვიზუალიზაციის პრინციპით თქვენი ფიქრები. Ძალიან კარგი რო წმენით ხართ გამშვალული და გაითვალისწინეთ თქვენ ცხოვრებაში ვინ არის ქალბატონი დაოჯახებული, რომელსაც თქვენი ცუდი უნდა. Არა, უფრო სწორად დასაოჯახებელი ქალბატონი, იმიტომ რომ დამის კვერთხები ამოვიდა, ქალის კვერთხები. აი ამ ქალს შეუძლია რომ დააბრკოლოს ეს ბედნიერება, თქვენსკენ მომავალი ბედნიერება და მინდა გითხრათ, რომ თუ არის ასეთი პიროვნება, გირჩევთ რომ დაუმეგობრდეთ, გირჩევთ რომ რაღაცა უყიდოთ და მისი ყურადღება, მისი აი ესეთი შურიანი, რაღაც ნეგატიური თქვენს მიმართ აი ეს მომართული აზრები გადაატანინეთ აი ამ საჩუქრისკენ, ამ სითბოსკენ, გესმით? Და ცოტა შესუსტდეს აი ეს მისი განწყობა თქვენს მიმართ. ეცადეთ რომ ყურადღება, სითბო და სიყვარული გამოიჩინოთ ამ ადამიანისგან. ჩათვალეთ, რომ ეს არის მტერი. მტერი უნდა დაიმეგობროთ. ყველაზე მაგარი მეგობარი არის ის ადამიანი, ვინც ადრე იყო მტერი. ისე გაუთბება გული. იცით, მე მგონი, რომ არავის არ უნდა რომ იყოს მტრის სტატუსში. არავის, იმიტომ რომ იმდენად დამღლელია ეს. ყველას უნდა სიყვარული, ყველას უნდა ნუ რაღაცა მიტევებას ითხოვენ თითქოს და ჩვენ რომ არ ვპატიობთ, ისინი უფრო ბოროტდებიან.
Nuragat aiseti situatsia. Khalis geshinodet. Khaltan iqavit ptkhilat. Sheiqvaret es khali da datpit misi mimart. Datpit. Imito ro misgan modis negativuri talghebi, ase vtkat. Energetikuri talghebi. Da ra che ekheba tkvens bednirebas? Gasaghebi tkvens khelt aris. Bednireba modis da tu am khalsats daimegobrebt es bednireba უფრო მალე შემოვა თქვენ ცხოვრებაში. Იმიტომ რომ ოშო ძენ ტაროში გამოჩნდა რომ ბედნიერება ძალიან კუსნაბიჯით მოდის და ამას აპკოლებს აი სწორედ ეს ქალბატონი. აი ეს ქალბატონი რომელსაც სხვათა შორის მაგიური თვისება აქვს რომ ტელეპათიურად გაგზავნოს აი ეს ენერგია. ვისკენაც უნდა პოზიტიურ ენერგიას გაგზავნოს, ვისკენაც უნდა ნეგატიურ ენერგიას გაგზავნოს. თქვენს მიმართ არის რაღაცნაირი შურით და თქვენ გეგზავნით ნეგატიურ ენერგიას და ეს ძალიან ცუდად მოქმედებს თქვენს მომავალზე, თქვენს ცხოვრებაზე. ეს გაითვალისწინეთ. ასე რომ შემოკარგებო, გაამახვილეთ ყურადღება აი ამ ოქროს გასაღებზე და ეს არის თქვენი მომავალი. თქვენს ხელთ არის თქვენი მომავალი. ლენორმანის რჩევას გაითვალისწინეთ იმ კონკრეტული ქალბატონის მიმართ. მეორე ვარიანტი რაც ადამიანს ძალიან უნდა, რომ ბედნიერება მოვიდეს და დადგეს მის ცხოვრებაში ბედნიერება. მეორე ვარიანტი. Meore variante nahot. Adamians romelsat unda ro bednireba dadges mis tskhovrebashi. Sad aris es bednireba? Rato migvianebs? Meore variante. Sad aris es bednireba? Rato migvianebs? Ძალიან მოწყენილი ხართ და თქვენ გელოდებათ მართლაც ბედნიერება მომავლიდან. შემოქმედებითი ადამიანი ხართ. აქაც არის წყალქვეშა დინებები, აქაც არის ადამიანები, აქაც არიან ადამიანები და ამ ადამიანებისგან შექმნილი სიტუაცია, რომელიც თქვენ გიშლით ხელს, რომ გახდეთ ბედნიერი. Პირდაპირ აი ესა და ამ ადამიანებისგან მოდის თქვენგან, ესა თქვენთან უფრო სწორად სიცივე. სიცივე. ესენი ხარობენ თქვენი როგორ გითხრათ, უიღბლობით. მაგრამ იცით რა არის, უიღბლო ცოტა ისეთი თემა, უიღბლობასაც და უბედურებასაც ადამიანები ჩვენ თვითონ ვქმნით. როცა ვხედავთ რომ რაღაცა სიტუაცია გვაუბედურებს, იმ სიტუაციიდან უნდა გახვიდეთ დროულად. აი ეს არის. უნდა გახვიდეთ დროულად, დაასრულოთ რაღაცა და შეიცვალოთ კურსი და სხვა გზა მონახოთ. წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენ მოგიწევთ იგივე წრეზე სიარული. და ხანგრძლივად როიტყვენ აი ამ ჩაკეტილობაში ყოფნა. თქვენი მყოფებით აი ამ ჩაკეტილობაში. ხედავთ ხო, აი ცრემლიანი ადამიანი რომ არის. ჯერ ერთი რაღაცა სიცივე იგრძნობა ამ არკანიდან, სიცივე, ცრემლები, დარდი, უნდა გამოუშვათ ეს დარდი. ჯერ დავიწყოთ აქედან, უნდა გამოთავისუფლდეთ ამ დარდისგან. ვის ჭირდება თქვენი დარდი? ან თქვენ რაში გჭირდებათ ეს დარდი? გამოუშვით და გაუშვით წარსულში. განთავისუფლდით და განიმშვალეთ პოზიტიურად. დასრულდა ცხოვრება თქვენთვის? ხომ არ დასრულება, ხო სუნთქავთ? ხომ იყურებით თვალებში და ხო გესმით ყურებში? ესე იგი არ დასრულებულა, ხო? ამიტომ არ გინდა თქვენ, არ გადგებათ ეს თქვენ დარდი, აი ეს დარდი, რომ ეს თქვენშია დაგროვილი. გაუშვით წარსულში ეს. აი ეს დარდი გაუშვით წარსულში. ადამიანი, რომელიც თქვენ ცხოვრებაში ჩანს, რომელმაც მოგაყენა დიდი ტკივილი, გიღემოდათ შენივრად კარგად ქონდა მორგებული ნიღაბი, გიღემოდათ, მაგრამ ზურგს უკან სხვა რამის ფიქრობდა. შემოგეხვიათ ანაკონდასავით. გაგაბრუათ, შეგაყარათ თავი. ამან გამოიწვია ეს თქვენი გულის ტკივილი. ვნახოთ, როგორ გავიდა ეს ადამიანი თქვენი ცხოვრებიდან, თუ გავიდა საერთოდ. ეს არის კარმული ურთიერთობა. ნახეთ, კარმული ურთიერთობა.
ასული ადამიანების გარდაცვლილ ადამიანთა სულები თქვენ ალბათ არ აქცევთ ყურადღებას მინიშნებებს, ხო? არაერთხელ გამოუგზავნიათ თქვენთვის მინიშნება, არაერთხელ დაგაქციზებრებიათ ძილში თქვენი გარდაცვლილი ახლობელი, მაგრამ მიაქციეთ ყურადღება, ხომ არ მიგიქცევეთ ყურადღება? Ეს მინიშნება იყო, რომ თქვენ გასულიყავით ამ ურთიერთობიდან. Თქვენ გიფრთხილდებათ თქვენი ვიღაც ახლობელი სხვა განზომილებიდან, მაგრამ თქვენ ამას ვერ გრძნობთ. Საყვარელი ადამიანი, რომელსაც თქვენ უყვარდით, ჩანს აქ ბედნიერება და ვინ აბრკოლებს ამ ბედნიერებას? Რა თქმა უნდა თქვენ, თქვენი ფიქრებით, თქვენი მოქცევით, თქვენ ჩახართ შემოქმედებითი ადამიანი. ნახეთ, სამყაროს მიერი რაღაც მაგლია თქვენზე, რაღაცა შეგიძლიათ. Შეიძლება ხატვა, შეიძლება მწერლობა, შეიძლება პოეზია, რაღაცა შეგიძლიათ. სხვაზე მეტად უკეთესი ხართ რაღაცა დარგში. Შეიძლება ლექტორი იყოთ, ან არ ვიცი რა, რა ვიცი, რაღაცა ჩანს აქ შემოქმედებითი რაღაცა ნიჭია თქვენზე, მადლია რაღაც ესეთი ძალიან საინტერესო. აბა ვნახოთ ერთი ლენორმანს რა ინფორმაცია აქვს თქვენში თქვენთვის. ნახოთ ლენორმანს რა ინფორმაცია აქვს მეორე ვარიანტისთვის. ნახოთ. მეორე ვარიანტისთვის. ოცნებაში იმყოფებით. ეს ოცნება აბსოლუტურად შესაძლებელია, რომ ასრულდეს. ნახეთ, თან ისეთი ოცნება, რომელსაც აქვს მხარდაჭერა სამყაროდან. აქვს დიდი მხარდაჭერა აქვს სამყაროდან, რომ რეალიზდეს თქვენთან მიმართებაში. შემდეგ ვნახოთ, აბა პირადი ურთიერთობა როგორ ხედავს. პირადი ურთიერთობაში თქვენ ხედავთ მარტო ამჯერად. აბა ვნახოთ. აჰა, გზის გაყოფა ჩანს. თქვენი პარტნიორი და თქვენი გზები იყოფა. Ну, არა უშავს რას ვიზად, ხდება ხოლმე, მარტო თქვენ ხომ არ ხართ. პირადი ურთიერთობა როგორ ხედავს? Ირად ურთიერთობასთან დაკავშირებით, მოდის ბედნიერება. ნახეთ როგორი, 10-იანის მონეტები. აი ეს წიგნი, რომელშიც არის ჩაწერილი თქვენი ბედი, მაგრამ ჯერ არ იცით. აი ეს დადგება დრო, რომ გაიხსნება და გაიგებთ თქვენ ამას. და ეს არის ძალიან უმაგრესი არკანი. თქვენი ბედნიერება აი აქ წერია. მოდით, ასე დავასრულოთ მეორე ვარიანტის ინფორმაცია და აი ამ პროგრამამ იმუშაოს. Კარგით, მესამე ვარიანტი. მესამე ვარიანტისთვის ინფორმაცია ადამიანი, რომელსაც ბედნიერება უნდა. Სად არის ეს ბედნიერება? Სად არის ეს ბედნიერება? Რა სფეროში ნახავთ თქვენ ბედნიერებას? ვნახოთ აბა. Რატო მიგვიანებს ეს ბედნიერება თქვენთვის? მესამე ვარიანტი. ამ თემაზე არაერთი ვიდეო ჩამიწერია, მაგრამ ეს ვიდეოები განსხვავდება ერთმანეთისგან ინფორმაციულობით. ყველა ერთნაირი კი არ არის. ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს. თქვენ რომელსაც აირჩევთ, აი ის იქნება თქვენი. ის პროგრამა იმუშავებს თქვენთან მიმართებაში. ტაროს თითოეული არკანი შეიცავს პროგრამას, ინფორმაციას. მესამე ვარიანტი. სად ხედავთ თქვენ და როგორ ხედავთ ოშო ზენტარო? იყო ბედნიერება საყვარელ ადამიანთან, მაგრამ დღეს ხართ მარტო დაბნეული ჩიხში, მაგრამ ხო ნახეთ რა ხდება, თქვენ ხართ დაბნეული და იმიტომ ხართ ჩიხში. დაბნეული რომ არიყოთ და შეშინებული, მაშინ ჩიხში არ იქნებოდით. განთავისუფლდით. განთავისუფლდით, არაფერი არ არის საშიში. უბრალოდ თქვენ გული გწყდებათ ამ ყველაფერზე, რომ დასრულდა ეს ძალიან მშვენიერი კარგი ურთიერთობა, რომელიც აი ესე გამოჩნდა. მესამე ვარიანტებს საუბრობ, ვიღაცაზე რეზონირდება, ვიღაცაზე არა. გამოჩნდებიან ახლა ადამიანები, ვისაც მიესადაგება ეს ინფორმაცია. ეხლა ჩანხართ მარტო სიყვარულის მოლოდინში,
Magram. Magram gulnatgeni. Gulnatgeni da dapneuli. Nu daibnevit. Dandemne tken ganes uargopiti pikrebi. Ai sari zalean iseti. Goneba roca gadaj edilia. Zalean beri usargeblo. Tkivneuli azrebit da pikrebit. Araplis momcemi. Ubralot ketavs. Gzebs da arhebs. Rom shemovides ahali pozitivuri azrebi. Dadgebatro zalean male. Roca tkven gaatsnobirebt am tkvens mdgomareobas tu ra mohta. Ristvis mohta da rato mohta. Tkven gaatsnobirebt bevr ames da gaizrdebit sulierad, imitom rom gadaphaseba mohteba ubraot, itsit? Gadaphaseba, imitom ro tkven sasargeblot ragatsas gamoitant. Zalean mnishnelovans, tvalebi agekhilebat. Samkarostan megobruli dadgoma. Tkven daaphasebt aim ganzatsdels, romelis mogivlinat samqarom, rogorc tkvenis sulieri ganvitarebis ai sauketeso gakvetili. Samqaro megobrulat aris tkventan. Nakhit rogor uqarkhart gmerts samqaros, rogor uqarkhart ai ese khelis gulze gatarebt. Iseti nabijebi gadagidgavt tkven rom ai zalyan sarisko. Magram gebtkhildebodat samqaro da roitqven ar gadakchexat. Ariqavit gadasachexi adamiani. Tkven ragatsa unda gesalat am nabijebit da imito. Modit nakhot ekhla sad aris bedinereba. Sad aris bedinereba tkventvis shevekitkhot Lenormans. Da asi davasrulot zalyan gagvirtselda saubari. Tkveni bedinereba, rogor khedavs Lenormani tkvens bedinerebas. Egreve amovida bedineri ar gali da nakhet. Nakhet ra katsi marto. Karolis monetebi, shesanishnavi kmari, shesanishnavi partneri, shesanishnavi mama. Shesanishnavi mama da amis paralelurat. Ai itsit rogori situatsia, ai keris ormoshi ro chavardeba adamiani. Ai uzrunveli tskhovreba ro gelodebat, ai iseti bedinereba. Tkven imsakhurebt amas. Absolutulat imsakhurebt, es zalyan kargat itsis samqaro. Daskrinet es informatsia, es programa da imushaos aman tkventan mimartebashi. Programa romelmats unda mogitanot bedinereba. Sheinakhet mobilurshi da aravis arachvenot, es ari tkveni, tkveni kutvnileba, vins ekhla miqurebt. Video aktualuri ikneba qolotvis sanam chveni arxi arsebobs. Sanam chven gvekneba ai eseti shekhvedrebi. Ase ro chemokargebo mekmaqopili var dgevandel informatsiit tkventvis. Amitor mikharia rotsa eseti kargi informatsiebi amodis, imitoro dartsmnebuli var rom ai titeuli arkani, titeuli programa vigatsvigatsebis tskhorebas radikalurat shetsvlian. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და აწყაბეთ. ეს თქვენი მადლიერება არის უკუ პასუხი, ასე ვთქვათ, ტაროს მიმართ. ტარომ გაგცათ პასუხი, ტარომ მოგცათ პროგრამა, ბედნიერი იღბლიანი პროგრამა და თქვენ მადლიერება გამოხატეთ. თქვენი თითოეული ლაიქი არის ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან გადამწყვეტი ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. აგრეთვე თქვენთვისაც, რომ სრული დაატვირთვით იმუშაოს აი ამ ძალიან პოზიტიურმა ინფორმაციებმა და პროგრამამ. დიდი მადლობა ყველას. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343 და ამირეკეთ და მიმესიჯეთ და ვთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. Minda gisulot ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.